კვირაში მართვის მოწმობის გამოცდის რეალურ პირობებში ჩაბარების წესი ამოქმედდება. რა შედეგებს მოიტანს რეგულაცია, რა როლს ითამაშებს ცვლილება საგზა უსაფრთხოების კუთხით? ამ თემაზე ტრანსპორტის საკითხების ექსპერტებმა გამართეს პრესკონფერენცია. მათი თქმით, ცვლილება ხელს შეუწყობს ავტოკატასტროფების შემცირებას, თუმცა იკვეთება პრობლემა არაკვალიფიციური ინსტრუქტორების მიმართულებით. როგორც სპეციალისტები ამბობენ, ავტოსკოლები მომავალ მძღოლებს დაზეპირებულ მანევრებს ასწავლიან, რაც შემდგომ ახალბედა მძღოლებს დიდ რისკებს უქმნის. უფრო მეტი კარგად მცოდნე მძღოლი გვეყოლება ქუჩაში, მაგრამ ამას ახლავს თავისი პრობლემები, ის რომ ჩვენ არა გვაქვს ეგრეთ წოდებული ავტორიზებული ავტოსკოლები ძალიან ბევრი, სადაც აქვთ მათ მატერიალური ტექნიკური ბაზა, აღჭურვილობა, შესაბამისად ინსტრუქტორებიც არა გვაქვს საქართველოში ბევრი, ვინ უნდა ასწავლოს, ხო? ამიტომ კარგია თუ ეს რეფორმა არ იქნება კამპანიური ერთჯერადი ხასიათის და გაგრძელდება და დასრულდება საბოლოოდ ამ ავტოსკოლების რაღაც გარკვეული რეგულაციების შემოღებით.